همین دقیق خیلط رو بادو انشاءالا نه تلاش ویلی که خاچوری ستو مارده آدم ارچمونه تای بیزه زی کنده آیا ما ستو رو باز آریت از روات سریس آگویست داشی رو ده سات سیز دابون ببیو دایی چه گوری سده میده موه بیسا آی ماشین چه می شویلی چه می بیچی ایکو بازاله چیده ببیو بیسما دامی ریه کده بیت خرو تویت پیرنوه بی دام پیرنوه Այ մարդակ է ուտեմ իշալու, ամդիլած կամախսեն դա ես պակտի դա, հոգոր կադայիտ անետ իս դաբոմբը վիտե իս իսենի, դու այդ մարդա սաղոցրեմա իկոտա մատովա շալվարով դամտաղթե դա չեմիստում արիխար, սաշին էլ է բաղթեպա Միարույցի, մեմ գոնիմ թելի սակարտելով խողոլ խամե ուրեպս անան ինտերնետ չի արի են, շեսուրեպի մետ իլամդես ու ուսում են խոլմ է խելասադա։ Հաս պիքրով այր սխաչորի ձան ու ծնավորի մետուկ գիտղավդա մողուլոդնելի ծիկորում, Եվրոկավշիրից Եվրոբազը գանացխադիով, ռաս միքրով համազը դա մալով բարով գեստուր է, դա սայրդոտ ոտ է, խելապերի շեվապասոտ, այդ ռուս է շեց է, այդ Սաղոցարի ամբեմի մողիցմին է, այդ գոնի տեվեպիրոզ է, վի� Շեշ պոտեմուլի աղարու ամբով հիմասիրով այլ թորապցեմի ոտխասի ատասամդե ապիրմատ այխորա ռուսեցի դա գադի սուղելա։ Սոպլիոք ատեմի սրաղացիս խոպիլա։ Դատվալի էրեմասավից այլիս աշերտքի Սոպրիո իստորիաս ես ես սիսուլին է, հարախսորդ, այդ շեն էուլի շեպասեպա խովելի ամիսադա մալովարով գես դումր է։ Շիտովի են սաղամուզդան, շիտովի են դղեզգի սուրուբ դա գամիս, գրբով, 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 գրբով
მარტო აი ეს ამაღლებული გრძნობების გადმოსაცემად ქალების მიმართ. ყველა დღე უნდა ეწყებოდეს ქალებისადმი თაყვანისცემით. მერე გვექნება ჩვენ სახელმწიფოს, დემოკრატიაც, დემოკრატიაც, ეკონომიკაც და ყველაფერი. როცა ჩვენ ქალებს არ ვაფასებთ და როცა ქალებს არ უქმნით პირობებს, რომ არ გახდნენ იძულებული, არ გაიქცნენ აქედან, პორტოხელის საკრეფად, კარტოფილის სათხრელად, სხვა უცხო მოხუცების მოსავლელად, ტოვებენ აქ მარშვილს, არის ოჯახები გაყოფილი, არის დიდი ადამიანური ტრაგედიები და უბედურებები. აი ამის შემდეგ იწყება მერე ქვეყნის ნგრევა და ქალის არ დაფასებამ იცის ქვეყნის დაამცვლობა და გაქრობა. აი ეს ამ მთავარი პოსტულატი, რომელიც დღესაც უნდა ვთქვა და ყოველ წამს ვიმეორებ. ეხლა რა შეეხება ამ ომს გლობალურად კაცობრიობის ისტორიაში ომი მოლოდნელობა არ არის. იცი 20-30 წლის წინ კიდე თვას დახუჭავდა ხალხი, მაგრამ აი ეს 21-ე საუკუნეში, აი ეს რაც მოხდა, შენს და მეც ყველანი ვიღავით გაგიჟებული რა უნდა და ერახში ამერიკას. შევიდა სისულელი და არა 1,200,000 კაცი. კორეა გაიხლიჩა შუაზე, ამერიკა საბჭოთა კავშირის დაპირისპირებით. აი ბელ ისტორია განსხვავდება ერთმანეთისგან და საოცრად იმეორებს ერთმანეთს. მანამდე ვიეტნამი, ლაოსი, კამბოჯა დადუღდა, მერე მოყვა ერაყი, მერე მოყვა ლიბია, მერე მოყვა ну манამდე ხლა მეორე მსოფლიოს ინგლისელები რო ხა ახურებელი იმპერიალისტურიო თვითონ არგენტინასთან ომი რისთვის ქონდა ერთი კაცი არის ფოლკლენდის კუნძულების გამოაცა ორი პინგვინი ცხოვრობს იმ ფოლკლენდის კუნძულზე ათი კაცი იყო ისა იქს ხო არ არის საუბარი უკვე იმაზე რომ აქ დაეჯახა გლობალური ინტერესები ერთმანეთს სამის თაობაზე ახლა ამ გადაცემებშიც მე ხშირად ვამბობ 25 წელია 30 წელია არა ყველა სასაცილო ისაა რომ რუსებმა დაიწყეს ეგზისტენციალური ისა გვაქვსო დილემაო
Ukraynaşı hisset helisufleba, çöğena o, dağın grevsi de çöğesi babası. Rusya'nın oğarısıyla megan açıqa da Speşkov'u ispiri. Ara çöğdes Rusya'da yara izdası gibi etavuz. Ara çöğdes. Sayıp da ara avuz. Pilet sovi ara çöğdes, açıqalma. Ay, politik uru, sindisiz. Nata var, ara gağaçın. Tekla, imperiya da. İmperiyas vermoz tuğuz. Ne oba, sindisiz. Lavrovsa sarı ak sindisi betu. Ara, Lavrov sarı tutu sindisi o da ibadı. Merkez da karga. Da ibadı. Tbilişi Ara etiyor. Bu kadar tutuyor. Esas vaci örneğimiz. Sakar. Ama çünkü davranışlar soplus, herhalde gadanetsi ile biz fikrize. Fikir oldu. Mikir fikir oldu. Asya kasa vurup biz historik nakar nakıyor. Soplus, herhalde gadanetsi ile biz fikrize. Tasavvur etme. Sabah çünkü davranış dersleşmiş şimdi. Daha sonra tavisi çıkıyor da, daha civilistik urat, genetik urat, historik urat, mozume halkı etkisizlikle religiyonlar. Erti de gibi damçarlı bağlı. Da, damçarlı biz gadan, erti ki evis Rusya'dan da içi kukur, Rusya'dan imperiya da. Rabi Çebekle isi yarmı oktesu, ki evşi damtavrdes Rusya'dan imperiya da içi kukur, damtavrdes ik. Ez gagam da çeyrek, bu bravam, posti da, arad gara. Türk eti boğa. Ամիտոմ չույն ունդագա ուպլեմ եխլա խբոս աղտքին է բատ աղտացեպա, իմ ստավովազեր ու արիկա Հուսետ ուգը ծագեպուլի է, չույն ունդա ձալիան պտխիլի պրագմատուրլի պոլիտիկիտ վիարոտ սոպլոս ուրդուլս մագիստրալեպսը, Արդյոք դագովլուս թույլտմաղոփիլების գրձնոբա, რა ძალიან საშიშია თვითონ ჩვენთვის შემდგომში. Კი, დასავლეთი და ამერიკა დაუპირისპირდა, ასეთი სანქციები ნამდვილად არც რუსეთს ახსოვს და მე გგონი ლიბიას ჰქონდა ასეთი სანქციები დაწესებული, ოღონდ იქ საპრიმი რეჟიმის კონტროლიც დაუცეს ეს. Არა, ერთ ფაქტი მინდა მაყურებლებმაც იცოდეს, ხალხო 98-ის დეფოლტი ყველას გეხსობებათ, მე ძალიან კარგად მახსოვს, 2.45 გახდა დოლარი. Ama şu anda gavitualesinin... İmaze o, samcer uaresi yarısı o. Andros şu anda gavitualesinin şemdegi. Arsebops sağoltağı ketildiğubiz imperiyebi. Aset ilgot kuat, Romis imperiyası da zil toden, halkı bir şey sasullat, radgan dabalı saprocento. Mimzidveli ik o. Mimzidveli ik, mağali civilizasyon, kultura, kola peri. Tukatı gibi, Anglo-Saksuri imperiyebi, aset ilgo, Avustralya-Ungreti aset ilgo ahtat. Lamis Türkiye'nin sultanatı sahseti iyi ko, imtihan romi ki koragatsa katil dövizde dasu dövizde garantiye bi. Magram arsa bops krizi sulu imperiye bi. Romlu bits mücevher ulereyen krizi işi, izolasyon işi, çorbas, am krizi sebiz gadalahvas, ada sagareum tris, epekturat gamukene bas. Tris sahi şeknaz de epekturat gamukene bot nashik biut, ayse rot kuat. Daha kuvvet ayam psikologur faktör psikenebs Kremli, Moskova, radkma unda zarmate bi şem tkhovashi. Ukraynis maştabit saftxebi zalyan realurat samoimerteba postsabchota sivtseshi ekhla nu moitqobs tavs seriozul gegmebi aks sabchota kavshirizms gavsi tsarmonaknis aghdgenitsa romesats arerkmeva ratkmeunda sabchota sotsialistu respublikebis kavshiri magra mekneba erkmeva suverenul sakhmtsipota kavshiri როგორც თქვა, ბელარუსი რუსეთის კავშირს. ეხლა დღეს ტექსი შეცვალა ამსივ გლაგავრიმა, ლავროვმა, თუსმინა დღეს მაგის პრესო. არდაიჯეროს მაგათ შეცვლის არ. არ დაიჯეროთ, ოდეს მგელი მოვიდან სხვის კომში. დიახ. ამიტომ მათ გათვლილი აქვს ძალიან სერიოზული მასშტაბები წინ, თუ იქ წარმატება ხვდა, რისიც მინდა რომ ეჭვებოდეს და მინდა რომ არ შესრულდეს და ყველას გვინდა ბუნებრივია. მათ უნდა შექმნან სახელმწიფოთა კავშირი პოსტსაბჭოთა სივრცეზე. Çünkü sık mavi azrebit, modu bir daha bir bahiyar. Maçoruz politik uru samkedir ekonomi guru kavşiri. Şimdi komşu sert o savalı to sabajo şehre rebulizale bizde spetsamsa kuru biz ertiyani sivrcit da ayam kavşirşi ap ireben Ukraynis nagnece bir şey konasats. Tlayan Ukraynis ki agar akirimi atsade bir ugun da evi çıkos kolam rodisma Ukraynisi ko Luganski Donetski unda da evi çıkos kolam çön bahiyaret. Ekla ugu savvari yaptı. İmaz erom momavali, anım dapkrobili Ukraynis dedekalak iyi kusara Kiev'i, aramet Kharkov'u. Romesat sayıkla angreve nam suçi. Vime ore, gegmebi zalyan serozulu da zalyan saşişi. Her gana khurtsu ele beş. Birtuli katastrofist sinaşedgaz katsubruga kola pertan ertat. Kavituali sinotrom tanamedrove usaktoyba kropkebzi yazgobili. Kompüter evze, Romeli çeyle ba, şetsdes, şetsdes, anu xelun intelektziya, pakturat, çünkü sosyal tamu gide bulur, mertvan uknas, ami dom gaudiyar zalyan, tul periyot, tul kaskats, soplio prosesi gano itare biseda, çünkü xlaq, bunda ise gamu gide, dhirse ulatrom, soplios gavaxenot, irveli çünkü
მსხვერპლობის თაობაზე, სანამ უკრაინა იქნებოდა, სანამ ყირიმი იქნებოდა, დონეცკი, ლუგანსკი, საბჭოთა კავშირის რეანიმაციის მცდელობა, სირია და მთელი ეს მსოფლიო პროცესები იყო საქართველო, იყო ცხინვალი, იყო აფხაზეთი, იყო ჩვენი შვილების დედების მამების სკოლა, აეროპორტი გახსოვს, ხო? თბილისი იყო, მარნეული იყო, მარნეულის აეროპორტი დაბომბეს, ფოთი დაბომბეს, თბილისის ზღვაზე ის ანტენები დაბომბეს, ხო? გლობალური ომი ჰქონდა ჩვენთან, მაგრამ ნუ მაშინ ჯერ კიდევ არ იყო სამყარო. ბორჯომის ტყეპარკი გადაწვეს, გახსოვს? ტყეპარკი გადაწვეს, თავისთავად ხდია, მაგრამ მაშინ არ იყო დარწმუნებული ჯერ საკუთარ შესაძლებლობებში, იმპერია ფეხს იდგავდა, აი ბავშვი რო ტორტმანებს ახლა წამო გარე, ამიტომ ვერ გარისკან თლად ეხლა თბილისისკენ წამოსვლა ვექტორ გარემოებების გამო, თუმცა ეს არ ნიშნავდა იმას, რომ იმპერიული ამბიციები იქნებოდა ჩამქრალი და არ გააგრძელებდა, იგივეს და უარეს და ეს თაობაზეც ვაფრთხილებდი შეერთებულ შტატებს, ევროპას, არ ამიყურები არ გააპარტყუნა მოდი პირდაპირ თქვათ, გაძლიერდა რუსული ოლიგარქიული სექტა, იშოვეს დამატებითი მილიარდები, რუსული სამხედრო სამრეწველო კომპლექსი ფინანსდებოდა სწორედ აბრამოვიჩებისგან, დერბასკებისგან, იმ ფრიდმანებისა და სხვებისგან, რომლებსაც დღეს დაადეს სანქცია. ეს დაახლოებით იმას გავს, ახლა უცენზურო არ არის მაპადეთ, ბებერო გაუპატურეს, საკეთე მერე დაადეს კარებსო. უკვე გასკდა სოფლიო ვითარება აფეთქდა, ეს საფრთხე შეიძლება დაცილებული ყოფილიყო ოლიგარქების განეიტრალებით, მათ შორის ივანიშვილის განეიტრალებით. ისიც ჩოლებრი რუსი ოლიგარქია, ჩოლებრი ზეგუარესი, ყველა რუს ოლიგარქს ერთად არ გაუკეთებია იმდენი ვნება დასავლური ინტერესებისათვის, დემოკრატიისათვის, საქართველოს მომავლისათვის, სახელმწიფოებრიობისათვის პრეცედენტი შექმნა, რომ ოლიგარქი შეიძლება იყოს არამარტო მმართველი, არამედ არაფორმალური მმართველი, ყველაფერს წვეთდეს, არაფერზე პასუხს არ აგებდეს და ფეხებზე დაიკიდოს დასავლეთის და აღმოსავლეთის, პრეცედენტი შექმნა აი ამ საზარელმა ბოროტებამ ჩვენი ქვეყნისა. Და ამის თაობაზე უკვე რამდენი წელია წერთ, კითხულობთ, ვთხოვთ, ვეხვეწებით. დღეს სხვა ზეგ მაზეგ, რა თქმა უნდა, ახლა ეგ ამერიკაში არიან ჩვენი საუკეთესო მეგობრები, სენატორი კრუზის წერილი გახსოვთ თქვენ ალბათ, როცა მოითხოვა სანქცირება ამ ხელისუფლების, იგივე ირანთან დანაშაულებრივი კავშირების გამო და ეს აბსოლუტურად სწორი იყო. გახსოვთ ალბათ სენატორ სტივ რასელის გამოსვლა ჩვენი მეგობრის კონგრესის სხდომაზე, სადაც პირდაპირ მოუწოდა ქართველ ხალხს, რომ ქართველებო, აიღეთ მახვილი და განგმირეთ დრაკონი. ეს იყო 2016 წლის არჩევნების წინ ივანიშვილზე და მოსთხოვა კონგრესს სანქცირება. რა თქმა უნდა, ეხლა ასეთი მეგობრები ღმერთმა გვიმრალოს, მაგრამ ამინდი ამან ვერ შექმნა, ამინდი შექმნა ასე ვთქვათ შემრიგებულად განწყობილმა ფრთამ ვაშინგტონში და ბრიუსელში რუსი ოლიგარქებისადმი, პუტინის ვნებებისადმი, იფიქრეს რომ ვთქვათ აი ახლა ამას გაუკეთებთ, დავუთმობთ, დაგმაყოფილდება, ეხლა მოდი იქ საქართველოში გაიჯდეს მაგისი ოლიგარქი, არაა პრობლემა, ის უკრაინას არ აგვიფეთქებს სამაგიეროდ. აი ასეთმა არც თუ მთლა სერიოზულმა გათვლებმა და გათვლებში შეცდომა შეიძლება დაუშვას სოფლოს ლიდერმა, სახელმწიფო და მისმა პოლიტიკურმა ისტაბლიშმენტმაც და ძალიან პატარა კარლიკმა სახელმწიფომაც ამ პირიქით მოხდეს. აქ მოხდა აი ასე ამ სიტუაციაში და დღეს ყველა ერთად ვკრეფავთ აი ამ შედეგებს. ამიტომ მთავარია, რომ ჩვენ ვიდგეთ ფეხზე, აი ესეთი სამარცხვინო ქმედებები, რაც ხელისუფლებამ ჩაიდინა ბოლო დღეების მანძილზეც, ახლა მე არ გამკურვებია და არც იმედია ხალხს არ გაკურვებია, როცა გაეთიშა სანქციების პროცესს, თანაც ახლა არავინ არაბობს იმას, რომ მაინც და მაინც უნდა ომი გამოგვცხედებინა რუსეთსაც, ასისულელია და სანქციები პირველებს გვეხეთქა, მაგრამ ხო შეიძლებოდა ეგივე პრემიერ-მინისტრად წოდებული სუბიექტის გამოსვლაში გაჟღერებულიყო ასეთი ფრაზა: ის კი არა, რომ სანქციების დაცემა გამორუსხული არ დავაწესებთ, ხელისუფლება იხილავს რუსეთის აგრესორი, რუსეთის სანქციების საკითხს და მივიღებთ ეროვნულ გადაწყვეტილებას. შეცვლიდა ეს სიტუაციას და აღარ მოგიჭრებოდა მთელს მსოფლიოში, დავით არისტონერო. ესენი როგორ ისინი არიან ოკუპირებულები და როგორ გახდნენ აგრესიის მსხვერპლი, ამისთანავე შემრიგებლური პოზიცია უკავია თავიანთი ოკუპანტის მიმართ და თავისი ცა გაუხსნეს რუსეთს. მარგარიტა სიმონიანმა რო თქვა, საქართველო განიკურნა. განიკურნა, ხო, გახარებული აჟიოტაჟი იყო გატეხილი. და ახლა ეს არ იყო მარტო სიტყვები, ეს იყო საქმეც. საქართველო გახსნილია. აი ახლა სანამ ჩვენ აქ ვზივართ, ჩვენს თავზე მიფრინავს მოსკოვი, ისტანბული, ყაზანი, შარმან შეიხი, ის რა ქვია, პეტერბურგი, ხურგადა, გაუხსნეს საჰაერო სივრცე, რომელიც ჩაკეტილია ამერიკისა და ევროპის მასშტაბით და მათი ხომალდები უკვე ვერ გადაადგილებიან და ვერც მათი ტურისტები ვეღარ დაფრინავენ, აი ეგეთი მოდიან დაღესტნის მიმართულებიდან და პირდაპირ ბათუმზე გადადიან მთელი რუსეთის ავიაცია. ახლა მეტი რა უნდა გააკეთო იმისათვის, რომ ფაქტიურად გახდე აგრესორის სატელიტი და აგრესორის მოკავშირე? ერთია, რომ კი არებმები ომში და რა თქმა უნდა, რომელი ომის თავი ჩვენ გვაქვს და რომელი ისეთი მოქმედებების თავი, რომ იქ ამიდი შევცვალოთ, მაგრამ მეორეა, როცა შენ მოკავშირე ხარ დამპყრობელის და
აგრესორის. Მოკავშირე ხარ, სამარცხვინო მოკავშირე და თანაც რა გააკეთა? უკვე ღარიბაშვილს ხო პუტინის სათქმელი ათქმევინა? ხო ბიჭო. ახლა მე მეცოდება ეს ღარიბაშვილი რის ხო მაგაზე გადავიდა? არაფერი შუაში მეგობრებო ღარიბაშვილი არ არის. ივანიშვილია ბოროტების სათავე. ამიტომ ის რასაც ეუბნება და უმესიჯებს, ეს უბედურ იმას იმეორებს და ამიტომ ისე გამოდის ახლა რომ ის ოპოზიცია და საპროტესტო განწყობილი ნაწილი ღარიბაშვილის გადადგომას ითხოვს. სედონდ გადადგეს ღარიბაშვილი. არავითარ თანამდებობა არ უკავია. ისე. არავითარ თანამდებობა. პაცტამოია. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ხელისუფლების შეცვლა, ახალი არჩევნები და სანქცირება ძინა ივანიშვილის მთელი მილიარდიანი ქონებების, რაც გარანტირებულად რეჟიმს ჩამოამხოს და სწორედ ამიტომ დღეს თავდება ჩვენი ახალი მიმართვის გაგზავნა კონგრესში და სენატში იმის თაობაზე, რომ სასწრაფოდ იქნას დაწესებული ივანიშვილზე ფინანსური სანქციები, სანამ აქ კიდევ დაატრელებს ახალ უკრაინას, ახალ ხერსონს, მარიუპოლსა და ხარკოვს. და ეს ამას იზავს. დამერწმუნეთ, თუ არ დაკარგა მან თავისი ის ყაჩაღობებით ნაშოვნი ქონება, ეს ამას აუცილებლად გააკეთებს და ამას გვიმზადებს და ამ სქემების თანამონაწილეა და დამერწმუნეთ, რომ საქართველოს მოვლენა მის სახით ძალიან დიდი უბედურება და მისი მოცილება არის პირველი ეროვნული მოვლობა ყველა ქართველის, ვინც დღეს აი მიწაზე დავდივართ. ამიტომ პოლიტიკა არ არის ახლა ეს სასეირნო, სამხიარულო, ან თუნდაც ჰობის საკითხი. პოლიტიკა სერიოზული პასუხისმგებლობის სფეროა. იქ უნდა იყვნენ პასუხისმგებლიანი პროფესიონალი ადამიანები და არა იქ როიგინებიან პარლამენტის ხუმებზე. არა იმის მიხედვით, ვინ რამდენი მილიონი მოიპარა ბიუჯეტიდან და მე რა აქტიურობით იყიდა მანდატი. არა იმის მიხედვით, რომ ვიღაცა გახდა ჩემპიონი სქელკუნთა სცემა პოლიტიკური მოწინააღმდეგე და მე დეპუტატობა და ივანიშვილის მოწონება დაემსახურა. არა იმიტომ, რომ გამოვიდა სცენაზე და ივანიშვილი ალოკა თავიდან ფეხებამდე და შემდგომ დაემსახურა კანონმდებლის სტატუსი. ამიტომ სანამ არ დაალაგდება ყველაფერი ჯერ ჩვენთან თავის ადგილზე, მანამდე არც გეოპოლიტიკური ვითარება ჩვენს გარშემო იქნება ჰარმონიული და ის რაც ჩვენ ინტერესებს შეესაბამება და არც ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების საკითხი დადგება. ამიტომ ჯერ აქ სახლი უნდა დავალაგოთ. აი ხო აქვს იმ ამერიკელ ცნობილ გენერალს ნათქვამი: თუ გინდა სამყარო გარდაქმნა, ჯერ საკუთარი საწოლი გაასწორე. ამიტომ ჯერ უნდა გავასწოროთ აი ესენი საწოლში. აი შავა რა, იცი? აი პეტერბურგში თუ არ ვწდები, რაღაც 5000-მდე კაცი დაუპატიმრებია. მოსკოვში სხვადასხვა ქალაქებში გრანტის საომარი გამოსვლები, რომ ბავშვებს აპატიმრებენ, როცა 7 თუ 6 წლის ბავშვები გალიაში, კაპეზეში რომ შეიყვანეს. აი ესეთი რეჟიმია ჩვენთანაც, იცი? უარესი რეჟიმია ჩვენ. აი გვანან ავტოკრატები, ყველანი გვანან და უარესი რეჟიმია ჩვენ. სოფიო განეწყო ამ პუტინის წინააღმდეგ. ეს რეჟიმი იმპერიის განმტკიცებას ახორციელებს და ეს რეჟიმი ქვეყნის დაშლას უზრუნველყოფს. ხო და მოდი რა, აი გავაიგივოთ ორივე ჩვენთვის ტერი არის რა. გახსოვს ვარ შინაურ ინტერუფუსაში. ხო და იცი და ეს უნდა გამოიკვეთოს და ხალხი უნდა ხდებოდეს ღარიბაშვილი და საერთოდ ეს თავრობა უნდა წავიდეს. აი ხლა რომ უსმინო ეს შეტყობინება მოვიდა. რომ უსმინო ბაიდენის გამოსვლებს ისეთი ცეცხლოვანი გმობს ოლიგარქიას. სხვადასხვა. რომ მოგონია შალვანათელაშვილი. ბიჭო, მაგი სოციალისტია. მაგრამ ხოლმე სად იყავით, როცა ჩვენ ამის თაობაზე წერდით, ჩამოდიოდით, გეუბნებოდით, რომ ოლიგარქია იდეოლოგია ამერიკაში. კაცობრიობას და ოლიგარქია დააყენებს დიდი ბირთვული ომის საფრთხესთან მსოფლიოს, რამაც არ დააყოვნა და აგერ დღეს ჩვენ რეალობის წინაშე გავა. აი, თვითონ ბაიდენმაც ხო ოლიგარქიას ომი გამოუცხა და მართალია რუსულს, მაგრამ ეს მერე გადავა ყველგან. არა, ეს საერთო ფენომენია. რა მნიშვნელობა აქვს ოლიგარქს? არა აქვს ეროვნება, არა აქვს რელიგია, არა აქვს სამშობლო. მისი სამშობლო, რელიგია, ეროვნება არის იმ ბანკნოტებში, რა სფეროში სანდერიშია გასინახებას. გეთახმები და აი კარგი არის მეთქი რა ოლიგარქების ესე ვთქვათ გაშიშვლები უყურებდი რა მხელა ანტარგაში თუ არ მოხვდა ვიძინ ივანიშვილი ეხლა მაშინ უკვე ალბათ ბევრს ეჭვი შეეყარება რამდენად რეალური სტრატეგიული მოკავშირია დასავლეთი ჩვენი და შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ დასავლეთი არის არა ჩვენი მოკავშირე ხალხის არამედ ივანიშვილის ოლიგარქიული სისტემის მოკავშირე. გეთახმები, აი რაღაცა ეგეთ ტენდენციები არის. რაც არ მინდა დავიჯერო რა თქმა უნდა თქვენთან. მე მგონი თვითონ ევროპელებიც ილაშქრებენ ამ ოლიგარქიული ოლიგარქიებს. ევროპელები ამ წუთში მიყიდულები არიან ივანიშვილზე. ასევე ევროპელები მიეყიდნენ ევროპის ისტაბლიშმენტი. ბაიდენის შემყურე შეიძლება შეიცვალონ მიდგომებს. ხო, რა თქმა უნდა, ეს გვაიმედებს, ეს გვაიმედებს. ბოდიში რა, საფრანგეთის პრეზიდენტი სუდათ აღსაგვე, მე მგონი აპრილში აქვს თუ მაისში აქვს არჩევნები და ვერიგებს. და მაქსიმალურად ერთად ცდილობს აი მემარცხენე პოზიციებზე დადგეს და დააპატიმრეთ იმპოვეთ ყველაფერი ოლიგარქებისა. და აი საფრანგეთის პრეზიდენტი და მისი გარემოცვა
ძალიან კმაყოფილია ბიზინე ივანიშვილისგან. ივანიშვილმა არამარტო COVID-ის წინააღმდეგ ფონდში ჩაურიცხა მილიონები, ჩვენთან მოპარული 1 მილიარდიდან. ფრანგებს კი დიდ პატივს უცემ თამხას, მაგრამ ჯერ ჩვენი ხალხი უნდა გიყვარდეს და მათ სოცხლის გადასარჩენად ვიბრძოლოთ. არამედ იყიდა საპატიო ლეგიონერის ორდენი, რაზედაც ხელი მოაწერა მაკრონმა იანვრის თვეში, რის გამოც მეას უწოდებ პედოფილის მსხვერპლი. Ну, ахла ეს ისე მეგობრული შარჟი იყო, თუმცა არც ისე უსაფუძლო. Და ვიმეორებ ეხლაც ეს ქალბატონი პრეზიდენტად წოდებული გაუშვა, მოკლედ რო ვთქვათ, საჩალიჩოთ. საჩალიჩოთ ევროპაში. აი უყურეთ როგორი ეს ვირთხული პოლიტიკა აქვს და აი აქ არ უნდა შევცდეთ კიდე რამდენი უნდა მოგვეთყოს. აი ეს ევროკავშირში მიიღება ისეთივე ბლეფია, როგორც უფასო ფული, მეგობრებო. ევროკავშირში მიიღება წლები უნდა. ეხლა თურქეთს მაგალითზე წავიდეთ, ჩვენ ნატოს წევრი ქვეყანა ხო? სოფლიოს მე-15 ეკონომიკა, არა მეტი, რა უცი წელი. 1987 წელს თურქეთმა შეიტანა განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე. 99 წელს მიიღეს კანდიდატად. ანუ ალოდინეს რამდენი წელი გამოდის? 13-14. 99 წელიდან დღემდე. ეხლა უარი უთხრეს, უკვე პანჩურა მოგდეს. რა ევროკავშირში მიიღებაზე? რა ეს ოპოზიცია ეხლა ალბათ გლუბყულობით მოზდით, მაგრამ ფიქრობ არც ისეთი მომზადებლები უნდა იყვნენ, ვერ გათვალონ რას ამბობენ და რას ახვევენ ხალხს თავზე, რომ თურმე დამსახურება აი ამ საპროტესტო მოძრაობის, რომ ევროკავშირში განცხადება დაწერა ღარიბაშვილმა. ეგეთი განცხადებები ხალხო ყოველ დღე შეიძლება შევიტანოთ ევროკავშირში, ყოველ დღე დაარეგისტრირებენ, ყოველ დღე გვაცნობებენ, რომ თქვენ ხართ რიგში. ისე როგორც ნატოში გვაქვს 360 განცხადება შეტანილი. მე აქვემდა აღნიშნო ჩვენი ახალგაზრდების და იმ ხალხის მაღალი პატრიოტიზმი, მაღალი ბრძოლის უნარიანობა, ვინც გარეთ გამოსვლით აი ამ დღეებში რუსთაველზე დგომით დაუმტკიცა მთელ მსოფლიოს, რომ ღირსეული არი ვართ, ღირსეული სახელმწიფოა, თუ არა ვართ ჩვენ ივანიშვილების, ღარიბაშვილების, ზურაბიშვილების და პაპუაშვილების და დინარაზე თალაკვაძეების ერი, რომ ისინი გაღმა არიან, ჩვენ გამოღმავარ და ჩვენი გზა მიდის განვითარებისაგან, მომავლისაგან, ცივილიზაციისაგან. განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდობა საოცარი მოვლენა, საოცარი ფენომენი, გულის სიამაყით მოსება, თვალის რემილით სიხარულით მოსება, ამათო უყურა. ეხლა მე სპეციალურად არ გავედრე, ეხლა ისე არ გამოსულიყო გაპოლიტიზაციის მცდელობა ამ აქციის, ჩვენი ახალგაზრდულის ბიჭები იქ იდგნენ და ფაქტობრივად მათი ორგანიზებული იყო, ერთ-ერთი მსხვილი ორგანიზატორები იყვნენ ამ აქციების, თუმცა მე გამაკვირვა იქ პოლიტიკოსების არასერიოზულობა, ისევ და ისევ, თუმცა მაგათგან მე არაფერი აღარ მიყვირს. ზოგი მოუწოდებდა, რომ პარლამენტში შეიჭერითო და ამის შემდეგ რომელი მშობელი გამოუშვებს ბავშვს გარეთ შვილს აქციაზე, ეს პირდაპირ დაშლაზე იყო გათვლილი მიტინგის. და ზოგი მოუწოდებდა, რომ ხვალდილით ღარიბაშვილი არ შეუშვათ სამსახურშიო და როცა მივიდნენ არ შესაშვებად, თვითონ ორგანიზატორები არ მივიდნენ ხარებაშვილის დასაბლოკადა. არ შეიძლება, მეგობრებო, თუ ოპოზიცია ხარ და გაქვს პასუხისმგებლობა, რაღაცა მინიმალური გააცნობიერე და გაიანგარიშე, რომ როცა ქვეყნის ბედი წყდება, როდესაც ხალხია გარეთ გამოსული, სწორედ უნდა პროცესს მართვა და თუ ვერ მართავ, ხელს მაინც მუ შეუშლი. როდესაც ჩამოშლილია უკვე რეჟიმი და საფრთხე უდგა, რომ ახალი არჩევნები დაინიშნოს და ხალხი ამ ბაბადებისგან განთავისუფლდეს და შენ ამ დროს პარლამენტში შედიხარ და ბრავოპარტიულ სქემას უკეთებ ოლიგარქს და მისი გადამშენელი ხარ და მისი ასე თქვა სარეზერვო პარაშუტი ხდები, ხო? შენ უკვე აღარც ოპოზიცია ხარ, აღარც პოზიცია ხარ, აღარც პოლიტიკოსი ხარ. გირშვა ად გადა წაიღა დავა რა, ეს სპონტანური განათხადი. 50000 კაცი იდგა საუკეთესო ახალგაზრდობა, როგორ შეიძლება ასეთი ჯერ გადაობა, მერე ასეთი უპასუხისმგებლობა და მერე ასეთი უცენზურობა. თქვენ გაგიგეთ 30 წელი მე პოლიტიკაში ვარ, უცენზურო სიტყვა ჩემგან? ვიზე ეგულისხმობ. ის ფეხბურთელი როა ყოფილი? არა, არა, იმას ყველაფერი ეპატიები ახლა იმას რა უნდა ეთქვა მეტი. მე ვაბო მიტინგზე გამომსვლელები აღშფოთდი. იგინებოდნენ? მე ახლა ზღვა ვერ უსმენ ხოლმე. იგინებაზე უარესი ჟესტები იყო იქ. ანუ არ მინდა ახლა ამაზე საუბარი. მე მინდა კიდევ ერთხელ მოეფერო ამ ახალგაზრდებს და უთხრა რომ ამაყო თქვენი და საქართველოს ბედი საიმედო ხელშია მედარწმუნებული ვარ თქვენი ფაქტორით. შალა ბოდი ჩვენ გავიდეთ ესა რეკლამაზე. მართა მაინტერესებს აი მართ შეიძლება აი რაღაცა გაინტერესებს, მართლა გაინტერესებს. არა, არა, მართა მაინტერესებს. რაღაცები მოხდება სულ მალე. შეიძლება 10 ხეში, შეიძლება ერთ კვირაში და გეოპოლიტიკური ცვლილება მოხდება. ეს ხდება ჩემო ხორაციო. ხო, და აი რაღაცა ისე სწრაფად შეიძლება მოხდეს. შეიძლება აი ჩვენი საქართველოს სახელმწიფოებრიობისათვის საჩუქარიცკი გამოჩდეს. ნუ თუ რუსეთში დიდი რყევები მოხდა გავლენ ჯარები ცხინვალიდანაც და სოხუმიდანაც.
აი ბევრი რაღაცეები არის. შეიძლება აი ხონჩით მოგვარდა და დაგვიდონ აგერ. ყველაფერს ეთერით ნუ ვიტყვით, მაგრამ მოგეთქვით. არა, ესე წავა საქმე. აი ყველაზე მთავარი რაც მოხდა რუსეთში უკვე აღარ ეშინიათ რომ იჭერენ. თვითონ რუსეთის ახალგაზრდობა წინააღმდეგია ამ ომისა. ეს არის ელიტარული ახალგაზრდობა მოსკოვში, პეტერბურგში, ნოვოსიბირსკში. დანარჩენი, დანარჩენი იქცხდება რა. რუსეთის მოსახლეობის დიდი უმრავლესობა კლავჩება დერჟიმორდა. დერჟამიკა და მათი თავარია იმპერიის გაფართოება და თუნდაც მელბურნზე ლუძზე და არაგზე გადაატარებდა. დამიჯერე ახალგაზრდობა თუ გამოვიდა მოსკოვში და პეტერბურგში და თუნდაც იმაში სოჩაში ამით შეცვლიათ. მოდი ამაზე ვისაუბროთ. აი მომავალი გამჭვირვებით რუსეთს სერიოზული, აი როგორ გითხრა რა. მომავლის გამჭვირვებით ცოტა დიდი პრეტენზია. არა, რაღაცა რატო დათვლადია ყველაფერი. ესეთი ნეგატიური განწყობა არ მახსოვს მე რუსების წინააღმდეგ. რაღაც ამდაგვარი იყო 29 წელს საბჭოთა კავშირი რომ ფინეთს შეუტია და ასე შემდეგ. მაშინ იყო, მაგრამ ზავი დამთავრდა ყველაფერი. ეხლა რაც არის, кошмарია. აი რუსებისადმი განწყობა თვითონ მოქალაქეები ვერ ვიდიან იმიტომ რა ვქა ევროპული ქალაქები და ვერ ჩადიან რუსეთში. თვითმფრინავები ხო გააჩერეს. საშინელი ნეგატიური განწყობა ანტირუსული ისტერია მთელ სოფლიოში. მაგრამ გავითვალისწინეთ. რეკლამის შემდგომ ვისაუბროთ ამაზე, დაგველოდეთ ხალხო.